ნახე რამდენი უპატრონო ბავშვია. რაღაცა აგენტო ვიპოვე. ამ ბავშვებს საერთოდ არა, არ მანახო. ამათი საწყალი სახეების ნახვა არ მინდა. გინდა რომ გული გამისკდეს. თქვენთვის იდეალური ვარიანტი ვიპოვეთ. უმრავლესობას თინეიჯერების გაგონებაც არ უნდათ. ეგენი ყველა ნარკომანები არიან, მთელი დღე Facebook-ზე ზიან და სელფებს იღებენ. გამარჯობა. ისე ცნობისთვის ყველაფერი გვესმის. კარგად. მგონი კაი ვინმეა. გაითვალისწინეთ, ლიზის უმცროსი და-ძმა ჰყავს. სამი ბავშვი? ძალიან ბევრია. რატომ გვაჩვენებთ? გული რომ აგვიჩუყდეს და უარი ვეღარ ვთქვათ? მოვედით. ჩათვალეთ საკუთარ სახლში ხართ. ჩემი ჩიფსები მინდა. ქორცის რულეტი გასინჯე, კარგი? არა, ჩემი ჩიფსები მინდა. შანსი არ არის, გაიგე? იცი რა, რასაც უწოდებ? ო, შენი გაიწიე! რას აკეთებ? წაწყს ვაკრობ, ვერ ხედავ? ჩუპით? დაასხი! დანა უჭირავს. სპანჯბობის დანა. მერე რა, დანა დანა. დედა, გამარჯობა. ეგ რომელი მარკერია? იცი რომ წყალგამძლეა. ღმერთო. ვაიმე! მოდი გაგიკეთებ. აი ასე ჯობია. მადლობა, მამიკო. გაიგონე? მამიკო პირველად ამიდა. ე, რა პონტია? მეც მინდა. მოდი აქ. აბა დედიკო თქვი? არა. შიშველი დგას და სელფებს იღებს. ყველა ეგრე შვება, დიდი ამბავი. 15 წლის ბავშვმა ასეთი სურათები არ უნდა იღოს. შეგიძლია კარი დაიჭირო. ვინ არის ჯეიკობი? ჭუჭუს ფოტოებს გიგზავნის? მოიცა, ჭუჭუს ფოტო რამე ახალია? ოხ, ჩემი რომ ხელა ქონია. ე, მოდი აქ. ვნახე ლიზის რაც გამოუგზავნა. მადლობა მითხარი რომ სახით არ გახოხიალე შენ თესლო ბავშვ. იცოდე დედა შენს დაურეკე. მამა შენს უნდა ვაცემინო შენ. აბა რას იტყვი ჯეიკობ? ჯეიკობი არ მქვია. რა? კარგი, კარგი, ხო, მოვდივარ.